Eu só vi uma vez, mas no grupo eu ando bem, eu tá sorrindo. Suntem în campanie constituțională. Am avut 30 de timp, atât de șeful drept, dar avem niște români, de unde e șeful drept, în locul de cazul Zuticic. Este halachii, să zic, ce vreau să zic, niște români de gimnie, dar de Mihailelu, este menumit, să se așoare bat, de unde e șeful drept, de unde e șeful drept, să auzim moderația. Ჩვენი კონსტიტუცია იძლევა სიტყვებით ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს. ეს არის ის ძირითადი ფრაზა, რომლითაც საქართველოს მოქალაქეები ვაცხადებთ ახალ წელს, ანუ ვაცხადებთ წელს იმისა, თუ როგორ უნდა ვიცხოვროთ ერთ ქვეყანაში. გამავლობთ უნიტარული სახელმწიფოები. გარდა ამისა, აქვს მოქალაქეებს პარლამენტი, რომელთა პალატები არჩეოდა. ყოველთვის იყო ორი ბანაკი. ხელისუფლება და გაერთიანებული ოპოზიცია. და ხან ერთი მოიგებდა, ხან მეორე. აი ეს არ არის ევროპული პოლიტიკური კულტურა. ევროპული პოლიტიკური კულტურა არის, როდესაც არის 3-4 რამდენიმე და მათ შორის, ასე ვთქვათ, გამარჯვება დრამატულ ცვლილებებს არ იწვევს ქვეყანაში. ერთი კი არ მოუგებს მეორეს და მე მთელი ცხოვრება, მთელი ცხოვრება მახსოვს, როგორც ლანცხავდა სააკაშვილი შევარდნაძეს და შევარდნაძე მანამდე ლანცხავდა წინა ხელისუფლებას და მე ეს ხელისუფლება დაკავებულია იმით ხშირად, რომ ძალიან ლანცხავს. ეს არ არის ნორმალური. ხან ერთი მოიგებს, ხან მეორე კი არა. ხან ერთი არის ხელისუფლებაში, მე ვიღაცასთან ერთად კოალიციაში არის. აი ეს დრამატული ცვლილებები რო დაყოფილები რო ვართ ხოლმე მანაკებად და მე ერთმანეთს ზარუფეში ვატარებ. უკვე მოგებულ წლებს. ეს არ არის ევროპული პოლიტიკა. ჩვენ უნდა შევხვდეთ პოლიტიკურ პარტიებს, ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს მოგების შანსი. ამ არსებული კონსტიტუციით არის ძალიან მაღალი ბარიერი, 5%-იანი ბარიერი იმისთვის, რომ ხელისუფლება, იმისთვის, რომ პარლამენტში მოხვდეთ. ამის მერე პრობლემური არის ის, რომ არის ბლოკების შექმნის უფლება არა ოპოზიციურ პარტიებს. ამის მერე ყველაზე უსამართლო ნაწილი, რომელსაც მე ვხედავ, მდგომარეობს იმაში, რომ გაუნაწილებელი ხმები მიაქვს პირველ ადგილზე გასუფთავებას. მეორე მომენტი მდგომარეობს პრეზიდენტთან მიმართებაში, როდესაც ჩვენ მეუბნებიან, რომ პრეზიდენტი აღარ უნდა აირჩიოს ხალხი. თან არ არსებობს ეგეთი მოდელები, სადაც ხალხი აირჩიოს პრეზიდენტს. არსებობს ესეთი მოდელი. არსებობს ესეთი სისტემები ევროპაში, ეს დემოკრატიული. მაგრამ როდესაც ჩვენ უკვე გვაქვს ტრადიცია. ტრადიცია, რომელიც შექმნილია თავიდანვე 90-იან წლებში, როდესაც დაფუძნდა პრეზიდენტის ინსტიტუტი, აი როდესაც უკვე გვაქვს ესეთი ტრადიცია, როცა ჩვენ როგორც მოქალაქეები და მომხრეები მივეჩვიეთ იმას, რომ პრეზიდენტს ვირჩევთ, თუ შენ ამას ვერ მიცული, თუ მართლევ არჩევანის უფლებას, ეს უნდა ამიხსნა რატომ აკეთებ ამას. და ბოლოს ეს არის პრეზიდენტის სტატუსი, როგორც მთავარ სარდლის და აქაც შესუსტება პრეზიდენტის სტატუსისა, როგორც მთავარ სარდლის, ჩემთვის განსაკუთრებით პრობლემურია, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ ჩვენ ვართ ოკუპირებული ქვეყნის შვილები და მე ვიცი, რომ კონფლიქტი არის საქართველოსა და ერთ-ერთ ძლიერ ბირთვულ სახელმწიფოს შორის, რუსეთს შორის. აი ამ კონფლიქტის ფონზე მთავარ სარდლის უფლებების გაქრობა მე მიმაჩნია ცოტა არაადეკვატურად.